მას შემდეგ რაც ადგილობრივმა ხელისუფლებამ ეგრეთ წოდებული ხოფის ბაზრობის და ბულვარის ტერიტორიაზე მყოფი გარემო ვაჭრეების მიმართ დახმარების ნება გამოხატა და საიჯარო გადასახადებისგან დროებით გაათავისუფლა, ახლა იგივე მოთხოვნით ბათუმის აგრარული ბაზრის თანამშრომლები გამოვიდნენ. თვითდასაქმებულებს ხარჯები ეძვირებათ, რადგან ამტკიცებენ, რომ პანდემიის ფონზე მყიდველები შეუმცირდათ. გარემო ვაჭრეების პრეტენზიები სალომე უსტარლიშვილმა მოისმინა. ბათუმის აგრარული ბაზრის მოვაჭრეების საიჯარო გადასახადებისგან დროებით გათავისუფლებას ითხოვენ. მოვაჭრეები ამბობენ, რომ მოსაკრებელი, რომელიც ლოკაციის და დაკავებული ფართობის მიხედვით 60-დან 150 ლარამდე მერყეობს, მაღალია. მოვაჭრეები ამბობენ, რომ ყოველთვიურ გადასახადს კომუნალური სერვისების ხარჯებიც ემატება. კორონავირუსის პანდემიის გამო შემცირებული მყიდველის ფონზე კი ვალდებულებების დაფარვა უჭირთ. არსებული მდგომარეობის მიუხედავად, მათ ბაზრის ადმინისტრაციისგან შეღავათების გაწევაზე უარი მიიღეს. რანაირად ვერ ვხდი, პლუს ამას გვაქვს ყოველდღიური ბანკები, რომელიც მე ვახშებს რო უძახიათ, ძალიან გვაწუხებენ, ძალიან. ყოველდღიური. რამდენია გადასახადი ბაზარში? დღეში რა ვიცი, 150 ლარი თეორი გვაქვს იჯარა. და ვერანაირად ვერ ვთავდებით, მე ახლა სიცხეა, შუქის ფულები გვაქვს, 1000 კომუნალური გადასახადებია, რა ვიცი და ყოველდღიური პლუს ბანკები, რა ვიცი, ყველაფერი გვაქვს, მაგრამ შემოსავალი არ არის. ყოველდღიურებთან დაკავშირებით, გვაქვს დიდი გაჭირება, ფულები გადასახადი დიდია. მის მერე ემატება მას შუქი, წყალი, დასუფთავება და მიდის 600-700 ლარამდე, რომელიც გადახდაც ფაქტიურად არ შეგვიძლია. თორემ ჩვენ პრეტენზია კი არ გვაქვს, რომ გვაქვს არ ვიხდითო. ფაქტიურად შეხედეთ, მობზანებულები ხართ, ბაზარში არავინ აღარ შემოდის. დღეში 5 კაცი შევილის იქეთ, 5 კაცი ჩამოვილის აქეთ. დაიჯარო ქირა, შევინჩირო და შევუმცირონ ბაზარსაც გადასახადი. თუ არა და ამ კორონავირუსმა ჩვენ ძალიან ცუდი შედეგები მოგვიტანა. ამოწეული არის ყველა რესურსი და რეზერვი მოსახლეობაში. ხალხი ბეშუმში, მთაში ვერსად ვეღარ მიდის, ბაზარში ვერ მოდის, მაღაზიაში ვერ მიდის, არ აქვს არაფერი შემოსავალი. იგივე მოთხოვნით ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრები აგრარულ ბაზარში იმყოფებოდნენ. მათ დღეს მოვაჭრეების ხელმოწერების შეაგროვეს, რომელიც აჭარის მთავრობის თავმჯდომარეს უნდა გადაუგზავნონ. გია აბულაძე ამბობს, რომ მიუხედავად იმისა, აგრარული ბაზარი სახელმწიფო საკუთრება არაა, ადგილობრივ მთავრობას აქვს შესაძლებლობა ხოფის მოვაჭრეების მსგავსად წლის ბოლომდე გადასახადისგან აგრარული ბაზრის მოვაჭრეებიც გაათავისუფლონ. დაგვიანებით, მაგრამ ივლისის თვეში ხელისუფლებამ გაათავისუფლა ეგრეთ წოდებული ხოფის ბაზრობის მოვაჭრეობა გადასახადისაგან, რაც რა თქმა უნდა პოზიტიური ნაბიჯია. ასევე ჩვენ მოვითხოვთ, აი ბაზარში აქ მოვაჭრეების გაათავისუფლონ გადასახადისაგან და დაკომპენსირდეს ბიუჯეტიდან ამის რესურსი, გააჩნია აჭარის ბიუჯეტს ეს გადასახადები, რომელიც ძალიან ძიმე ტვირთა დაწევს თითოეულ მოვაჭრეს, რეალურად ვერ იხდიან სესხებს ყოველდღიურ გადასახადს და ძალიან ძიმე მდგომარეობაში არიან, იმიტომ რომ ვაჭრობაც ფიზიკურად არის შემცირებული. მიუხედავად იმისა, მოვაჭრეები აღნიშნავენ, რომ ადმინისტრაციისგან შეღავათების გაწევაზე უარი მიიღეს. ჩვენთან ინტერვიუში სავაჭრო ცენტრის დირექტორის თანაშემწე გიორგი ბასილაძე ამბობს, რომ საკითხზე უკვე მუშაობენ და შეეცდებიან მოვაჭრეების მოთხოვნა დააკმაყოფილონ. არ არის ესეთი ძნელი რთული გადაწყვეტილი საკითხი, ამაზე ჩვენ რა თქმა უნდა მუშაობთ. მონაცემები უკვე გადაცემულია ცენტრალურ ოფისში, მიმდინარეობს მისი ანალიზი და დიფერენცირებულად საკეული სახეობების მიხედვით დაწყებულია მუშაობა, რომ გარკვეული შეღავათები გაუწიოთ თვითონ მოვაჭრეებს, არენდატორებს. რა თქმა უნდა, მოვაჭრეებმაც მოიკლოს სერიოზულად, ხალხი აღარ შემოდის ბაზარში, ძალიან შემცირებულია კონტინგენტი და მინდა, რომ მაქსიმალურად შეუწყოთ ხელი ჩვენს მოვაჭრეებს. მიმდინარე წლის 30 ივნის საკრებულოს ხდომაზე მიღებულ იქნა გადაწყვეტილება ხოფისა და ბულვარის ტერიტორიაზე მყოფ გარემოვაჭრეებს დროებით შეუჩერდეს სანებართვო მოსაკრებლის გადასახადი.